ანუ რა არის ხიბლი? ხიბლი არის გამრუდებული ხედვა. ხო? როდესაც ადამიანი რეალობას ვერ აღიქვამს სწორად. და აღიქვამს გამრუდებულად. და თან ისე რომ ის გამრუდებული გონია სწორი. და მართებული. ანუ ამას ეწოდება ხიბლი. რაც თავისთავად რა თქმა უნდა ამ პარტაონულ საფუძველზე ამუზრდილი, იმიტომ რომ ადამიანს არ აქვს რეალური თვითშეფასების უნარი და ამის გამო ხედავს გამრუდებულად და დამახინჯებულად რეალობას, საკუთარ თავსაც და გარემოსაც. ახლა ნახეთ თქვენ რას ბძანებთ. რომ რატომ ვარდებიო ტაძარში სიარულის შემდეგ ხიბულშიო? სიარულის შემდეგ ცოტა გაურკვეველია და ცოტა დასაზუსტებელია, რას გულისხმობ, მაგრამ ნუ დაახლოებით ხვდები. ანუ ტაძარში სიარულის დროს ალბათ ამას გულისხმობთ, როდესაც ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობთ. და თავი რატომ გუნია საუკეთესო? იცი რატო ჩემო კარქო? იმიტომ რომ ეს განსაკუთრებით ემართება თხომე ახალმოსულებს ეკლესიაში, იმიტომ რომ თავიდან, როდესაც თავიდან მოდის ეკლესიაში ადამიანი, ღმერთი აძლევს მას საწყის მადლს, ესე ვეძახით ჩვენ, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ადამიანმა გემო გაუგოს ეკლესიურ ცხოვრებას. და თავიდან ახალმოსული ადამიანისთვის იოლია ძალიან ეკლესიური ცხოვრება. ის ენთუზიაზმით იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას, იმიტომ რომ სიამოვნებს და უხარია ყველაფერი. ახალი სამყაროა მისთვის და მოსწონს მას ეს ყველაფერი, მოწონს ის, რომ მოდის ყოველ შაბათკვირას ეკლესიაში, ზოგ ადამიანს სურვილი უჩნდება, რომ ყოველდღიურადაც კი იაროს. ხშირია ესეთ შემთხვევები და მეც მინახავს პირადად ბევრჯერ. ყოველდღე უნდა რომ რაღაცა მოძღვარს დაელაპარაკოს, თუნდაც 15 წუთით, 10 წუთით, აი რაღაც თავის სულიერ ძვრებზე საუბროს, რა ხდება მის სულში, აი რაღაცა აჟიტირებული, აფთოვანებული, ვარდისფერი სათვალით უყურებს ყველაფერს. მოწონს და სიამოვნებს აღსარების თქმაც, რომ განეწმინდება ზიარების მიღებაც, რაღაცა ის განცდები აქვს, რაღაცა რთულობები აქვს. მოწონს ის, რომ ახალ ადამიანებს იცნობს, სულიერ დაძმებს, იძენს, რომელთანაც მას უკვე ქრისტე აკავშირებს. სიამონეს მარხვის პროცესი და ესე გულის ფანცქალით ელოდება, სიამონებს და უხარია ლოცვა, დილას აღამოს, იარების ლოცვები, ისე ლოცვები, ეს ყველაფერი. ნახეთ, კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს ერთი მხრივ კარგია, იმიტომ რომ ღმერთი გაძლევს აი ამ საწყის მადლს იმისთვის, რომ თავიდან გაიგო ეს ყველაფერი და შეგიყვარდეს ეს ყველაფერი და შემდეგ უკვე უფალი ნელ-ნელა იღებს ამ თავის მადლს შენგან. რატომ? ნახეთ, რომ ზუსტად რომ ხიბლში არ ჩავარდე და არ გეგონოს რომ ეს ყველაფერი შენია და შენ ეს უკვე მოპოვებული გაქვს. და დედა რა კარგია ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ ეჯერ შენი არ არის და შენ ეს უნდა მოიპოვო. უნდა მოიპოვო უკვე შენი ღვაწლი და შენი შრომით. ანუ ღმერთი გემოს გაგაგებინებს ამ ყველაფრისას, რამდენად კბილია და კარგია და შემდეგ ტოვებს უკვე შენს რეალობასთან. დაგანახებს რომ ჯერ პატარა ხარ, ჯერ შენ ეს ყველაფერი არ მოგიპოვებია და ძალიან ბევრი უნდა იშრომო, უნდა იღვაწო, უნდა იმუშაო შენს თავზე, რომ ხვალ იქნება თუ ზეგ, უკვე ეს ყველაფერი შენი გახდეს, შენი მონაპოვარი გახდეს. საჩუქარი კი არა, საჩუქარი ბოლომდე ხო არ გექნება სულ, ანუ შენ მოიპოვო ეს ყველაფერი შენი ბრძოლით. ბრძოლით საკუთარ თავთან, საკუთარ ვნებებთან, საკუთარ რაღაცა მანკიერებებთან, არასწორ ჩვევებთან. დაამარცხო, გამოუცხადო ბრძოლა ამ ყველაფერს, შეიძინო სათნოებები, მოიპოვო ისინი და აი მერე უკვე გიბრუნდება ეს განცდები, ოღონდ ისე, რომ უკვე აღარ გეკარგება, აღარ ასობეს, იმიტომ რომ ეს უკვე შენი მონაპოვარია. აი ნახეთ ახლა თქვენი შეკითხვა. რატომ ვარდებიო ტაძარში სიარულის დროს ხიბლში? ძალიან ბევრ ადამიანს ემართება ეს ხიბლი, იცით რა? ჯერ უპირველეს ყოვლისა გეტყვით იმას, აი ყველაზე მოკლე პასუხი ის არის ჩემო კარგო, რომ როგორ ჩანს თქვენ არა გაქვთ ინტენსიური და ცოცხალი ურთიერთობა სულიერ მოძღვართან. არ ვიცი საერთოდ გყავთ თუ არა თქვენ სულიერ მოძღვარი და ძალიან სასურველია რომ გყავდეთ. საავადოდ გყავთ, მაგრამ არა გაქვთ ის ურთიერთობა, ის ხარისხი ურთიერთობისა, რომელიც სასურველია რომ გქონდეთ. რომ სულიერ მოძღვარს ჰქონდეს საშუალება რომ გაგაკონტროლოთ თქვენ
თქვენი სულიერი ზრდის პროცესი, რომ რამდენად ხართ მიდრეკილნი ზოგადად აი ხიბლის მდგომარეობისაკენ და მე ამის მიხედვით აი დაგირეგულიროთ თქვენი სულიერი ღვაწლი. აი სხვაზე უკეთესი მგონიაო თავიო საუკეთესო მგონია ხოლმეო. რატო გგონია თავი საუკეთესო ჩემო კარგო? იმიტომ რომ თქვენი ცოდები გავიწყდებათ. იმიტომ რომ თუ თქვენ თქვენი ცოდები გახსოვთ, რანაირად შეიძლება თავი საუკეთესო გეგონოთ? ესე იგი ის თქვენ თქვენი მონაპოვარი გგონიათ ის რაღაცა ნეტარი სულიერი მდგომარეობა და ამიტომ გგონიათ მე თავი საუკეთესო, რანაირად? ეს ხო ცალსახა ტყუილია. თქვენ ხო არ გიღვაწიათ? თქვენ ხო არ გიზრუნიათ ჯერ იმაზე, ვინც მართლა საუკეთესო ნიარია? იმათ არ გონიათ თავი საუკეთესო არასოდეს. პირიქით აგერ ნახეთ წმინდა მამის აიკითხეთ ზიარების სინაგოგებში გულდასმით და ნახავთ რომ როგორ მიაჩნდათ საკუთარი თავი. რას ამბობს პავლე მოციქული? ცოდულთა შორის პირველი მე ვარო და ჩემი სტანებისთვის მოვიდაო იესო სახსნელად. როგორი შეფასება აქვს საკუთარი თავისა, საკუთარი სულიერ მდგომარეობისა წმინდა მამებს, რომლებიც მართლა საუკეთესონი იყვნენ უკვე თავიანთი სულიერი ღვაწლის შედეგად, მაგრამ აი ესეთი უცნაურია, ესეთი პარადოქსია, რაც უფრო მეტად იღწი, რაც უფრო მეტად განიწმინდები შინაგანად სულიერად და რაც უფრო სწორად ვითარდები და თავდაბლობაში წარემატები, მით უფრო ნათლად ხედავ ღვთაებრივი სინათლის ფონზე საკუთარ ჭუჭყს და უბედურებას. და როგორ შეიძლება საუკეთესო გეგონოს თავი? ეს ხომ ცალსახად ხიბლია. თქვენ თვითონაც ამბობთ ამას, რომ ხიბლის მდგომარეობაში ვარდებიო, მაგრამ თუ ხვდებით, რომ ეს ხიბლის მდგომარეობა, მაშინ და ებრძოლეთ ამას და დაუკვირდით ამას, რატომ უნდა გეგონოთ თავი საუკეთესო? ხიბლიდან გამოსვლა რომ დავაპირიო შემდეგ ბრძანებით. დამეკარგა ის განცდები და გრძნობები სიყვარული აცემ ყოფობის დროს მქონდაო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ყალბი იყო. ეს ყველაფერი ხიბლის თანმხლები აი ესეთი ნეტარი განცდები იყო და თქვენ ნეტარ განცდებს არ უნდა ეძებდეთ არასოდეს ჩემო ძვირფას. და მე არა მხოლოდ თქვენ მოგმართავთ ამ შემთხვევაში, არამედ საერთოდ ზოგადად ადამიანების იმ ჯგუფს ქრისტეს ეკლესიაში, რომლებსაც გონიათ, რომ ცხოვრება სიამოვნებაა და ამ სიამოვნებების რაღაცა ისა ჯაჭვი, რომ კომფორტს უნდა ეძებდე ამ ცხოვრებაში და კომფორტულ მყოფობას. არ არის ესე. ეს ტყუილია, იცოდეთ. ცხოვრება ბრძოლის ველია და ჩვენ ჯარისკაცები ვართ. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ცხოვრებაში ვიბრძვით ჩვენ უფალთან ერთობისთვის. და იმისთვის, რომ უფალთან ერთობა და მარადიული სიხარული და ნეტარება მოვიპოვოთ, ძალიან დიდი ბრძოლის გავლა მოგვიწევს. ძალიან დიდი გზის გავლა გვიწევს. რომ ჩვენ გავიმარჯვოთ და მივახციოთ ამას ყველაფერს. არ არის ეს იული, რთულია ძალიან. ამიტომ გეუბნებით, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რა, რომ ნუ იქნებით მაძიებელნი აი ამ რაღაცა ტკბობის და ნეტარების და აი ამ რაღაცა კომფორტის. არ გინდათ ჩემო ძვირფასო? ეს ცალსახად ხიბლისაკენ მიდრეკილებას მიუთითებს. და ის ოქროს შუალედი, რასაც თქვენ თხოვთ, რომ აი როგორ მოვიქცეო, რომ აი რა გავაკეთო რა, ეს უგრძნობი რო ხდებით, ეს უგრძნობი კი არ ხდები ამ დროს. უბრალოდ ჩვენს რეალობას უბრუნდები. და ის ხიბლის მიერი რაღაცა ბოროტისაგან მოტმასნილი სასიამოვნო რაღაცა გრძნობები გეცლება, როდესაც გამოფხიზლება საპირე. და ხვდები, რომ სამუშაო და საბრძოლველი გაქვს. სხვათაშორის ძალიან ბევრი ადამიანი ესე დროს ეკლესიას ტოვებს. იმიტომ რომ ის სიამოვნების გამოა მოსული ეკლესიაში და იმ სიამოვნებას და კომფორტს ვეღარ განიცდის მიდის მერე. როგორც კი ხედავს, რომ იქ რაღაცა მოსაპოვებელი აქვს, რაღაც საბრძოლველი აქვს, სამუშაო აქვს საკუთარ თავზე, ის აღარ უნდა მერე. და ტოვებს ეკლესიას. ეს არ არის სწორი. იმიტომ რომ ის თავიდანვე არასწორი მოტივით არის მოსული ეკლესიაში. მან არ იცის, რომ ჯარისკაცია, მან არ იცის, რომ უნდა იბრძოლოს. იმ გვირგვინს მერე დაგვადგავენ, თუ ჩვენ ამის ღირსი გავხდით, თუ ამ ბრძოლაში გავიმარჯვოთ ღირსეულად. ამიტომ ჩემი პასუხი ახლა რომ შევაჯამო, ესეთი იქნება, რომ ეცადეთ, რომ თქვენ სულიერ მოძღვართან გქონდეთ ესეთი ცოცხალი ურთიერთობა და მას
მიეცით სადავეები და მიეცით საშუალება, რომ გააკონტროლოს თქვენი სულიერი ზრდა და განვითარება და მორჩილება იქონიეთ მისი, ენდეთ მას, რომ როგორც ის შეაფასებს თქვენ სულიერ მდგომარეობას, დაიჯერეთ ეს ყველაფერი, თქვენ თავზე მეტად უნდა ენდობოდეთ თქვენ სულიერ მოძღვარს. სულიერ მოძღვართან ურთიერთობა სწორედ ეს არის. თქვენ თუ თქვენ თავს უფრო მეტად ენდობით, ვიდრე სულიერ მოძღვარს, იცოდეთ, რომ ან მოძღვარი ყავთ შესაცვლელი, ან თქვენი დამოკიდებულება გაქვთ შესაცვლელი მოძღვრის მიმართ. მოძღვარი სწორედ ის ადამიანია, ერთადერთი ადამიანი ცხოვრებაში, რომელსაც საკუთარ თავზე მეტად უნდა ენდობოდეთ. და გაითვალისწინეთ შემდეგ აი ეს ჩემი რჩევები, რაც გითხარით, რა. ოქროშუალედი რაშიც მდგომარეობს. იცოდეთ, რომ ამ ქვეყანაზე ბრძოლისათვის ახართ მოსული. და ეკლესიაც კომფორტის ზონა არ არის. ბრძოლის ველია. და იმ საჩუქრებს, ნუ გეშინიათ, ღმერთი ხშირად მოგცემთ. და ხშირად იგრძნოთ იმ სიხარულსაც. და დამერწმუნეთ, რა, რომ იმ ღვთაი ბრძოლის შედეგად მიღებული სიხარულის განცდა, აი რაღაც პატარ-პატარა გამარჯვებების შემდეგ რომოდის, რაც თქვენი დამსახურებულია უკვე იმ ბრძოლის შემდეგ. ბევრად უფრო დიდი ნეტარებაა დამერწმუნეთ, ვიდრე ის რაღაცა, ის თქვენი რაღაც სიამოვნებები, რომლებსაც განიცდით. შეელიეთ ამას და ნუ გაქვთ მიდრეკილება ამისკენ.